აი ჩემი ეზო, აი ესე ავაჭრელე. და ეს შეხედეთ, პატარა კიბე გავაკეთე. ესე ავდივარ ხოლმე, ესე და აი ესე უყურებ მეზობლის, ნახე რა სილამაზეა. მე არ მაქვს ესეთი. არ ვიცი რატო არ მაქვს, აი ვერ გავახარეთო, ნახეთ, აი რამდენი კვირტებია შეხედეთ. რა ლამაზია. აი რამხელა მანძილზე ვდგევარ და აქ მოდის სუნი. არა, მე ესეთი უნდა მქონდეს. დედა. უყურებ, გიხარია, ბედნიერი ხარ და ატარებ სიხარულის დროს. გაიხარეთ თქვენც. შეხედეთ როგორი ვარდები მაქვს. აი ეს ჩამოვიტანე ჭიათურიდან სოფელი ზოდი. ეს იყო დედაჩემის სახლის ეზოში და აქ წამოვიღეთ, გავახარეთ. აი ნამდვილი ვარდი. მართლა ნამდვილი ვარდი ქვია. ნახეთ როგორი ვარდისფერია. სუნი აქვს ისეთი, რომ აი ვერც წარმოგიდგენიათ. ეს სალათის ფურცლები. ეს ია. აი ამისგან, ამ ფოთლებისგან ვაკეთებთ ხოლმე სუფს. და აი ეხლა რა უნდა გაჩვენოთ. ხმაური ხო გესმით კაკუნი? სულ ესე ისმის ეს კაკუნი, მაგრამ მე ნერვები არ მეშლება, იმიტომ რომ ოდესღაც ხო დამთავრდება. და აი მე ეს უნდა გაჩვენოთ. ნახეთ როგორი ნიორი მაქვს. შეხედეთ, ახ. ეს ქინძი. ეს გაყოლებაზე ხახვი. აი ეხლა რა გაჩვენოთ? ხო, ეს არის ქრისტეს ისხლა. აი რო გავსხალით. დაფნა რამდენი ყლორტები აქვს, შეხედე, ეს კიდე გაიზრდება და აი ეს ხახვი, რომელიც უნდა გაიზარდოს კიდე და აი ყველაზე როგორ გამიხარდა უცბად. შეხედეთ ვაშლატამა. რამდენი ასხია. აი ესე. ოღონდ გაგიკვირდებათ და ეს ვაშლატამა არის თავისით ამოსული. მარწყვი. აი ესე. მოკლედ აი ესეთი სიხარულები მაქვს ყოველ დღე. გამოვდივარ და ბედნიერი ვარ. ჯონჯოლი, აი ჯონჯოლი. ერთი ძირი. კიდე გაიზრდება ალბათ. კიდე რა მაქვს უცნაური? დანარჩენს მერე მოგიყვებით. ნახეთ, მიწის ვაშლი რამდენია. ბევრია და აი ესე ვჭამ ხოლმე. აი ესე. იქ ეს არის მაკიდონელს ვეძახით ჩვენ. ნიახური, მაკიდონელი. ეს არის მწარე ბალი. ნახეთ რამდენი ასხია. აი ეს. გაიხარეთ და გაბედნიერდით ყველა.